დღეს ჩვენ შევადარებთ მიკროფონს 15 ლარიდან 300 ლარამდე და გავიგებთ ღირს თუ არა ზედმეტი ფულის გადახდა უბრალოდ ბრენდში. ამიტომაც მე შევედი ზუმერსა და ალიექსპრესში, ასევე გავიარებ ბაზრობაზე რომ მეპოვა საუკეთესო მიკროფონი ჩვენი ბიუჯეტიდან გამომდინარე. და დამეჯერე რომ დღევანდელი ვიდეო ძალიან გაგაოცებს. ყველა მიკროფონის ლიგის დავტოვებ აღწერაში რომ იცოდეთ დღეს რა ღირს, იმიტომ რომ ფასები ყოველ დღე იცვლება, აუცილებლად შემოწმე. წინასწარ გავთხრათ რომ ყველა მიკროფონი რომელზეც იქნება ლაპარაკი, ზუსტად იმავე მიკროფონით იქნება გახმოვანებული, ასე რომ გაიგებთ რა ხმა აქვს და როგორ. აუცილებლად დალაიქე ეს ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და დავიწყეთ. ჩვენ მიკროფონების ხსიას ხსნის კი ჰევიტი 15 ლარად, რომელიც მოდელსაც ახლა ხედავთ ეკრანზე. და ეს არის ყველაზე იეფიანი მიკროფონი, რაც შეიძლება იპოვო ზუმერში. როცა გამყიდველმა ეს მოდელი მომცა, მითხრა რომ ის ბოლო მოდელი იყო და საიძია მის მერე ის უბრალოდ გაქრა და ახლა შეუძლებელია მისი პოვნა. ხმას რაც შეხება, თქვენ რო გესმით, ნოუტბუქის მიკროფონი და ლაპარაკს ბევრად ჯობია. მიკროფონი შეგელა დაარეგულირო 90 გრადუსზე ზევით და ქვევით. კომპლექსში მოყვება თითქმის 11 მეტრიანი კაბელი, რომელიც უკან ამხიდან უნდა შეერთო. ძალიან მოკლეა სიმართლეს გეტყვით, კომპიუტერი მაგიდაზე რო ავიდოს, ფიზიკად ვერ მისდებოდა. გადაღებისას შევამჩნია რომ ზედანაწილი ფიზიკად შეგელია მოხსნა და რავი, შეგიძლიათ როგორც კატის სათამაშოში ისე გამოიყენოთ. ეხლა გესმით დაუმუშავებელი ხმა, ზემეთი ეფექტების და რაღაცების გარეშე. ეხლა კი როგორ შეიძლება დაამუშავოს სულოდან პატარა ფილტრებით. და ყუთი როცა გავხსენი, შევამჩნიე რომ ქვედა მხარე თლიანად გაჭყაფნილია. თითქოს და მეორად ინივითი ვიყიდე. ვიტყვი იმას, რომ ეს მიკროფონი იდეალური იქნება თქვენი მშობლებისთვის, დედისთვის ან ბებისთვის, რომ ვინმეს მაინც დაელაპარაკონ. თქვენ კიდე გიჩვენეთ, რომ ოდნავ ბიუჯეტი დააგროვოთ და რამე სხვა იყიდოთ. ეხლა გესმით ხმა მიკროფონიდან, რომელიც გის 40 ლარი და ერთ-ერთი მიზეზი ატომაც ვიყიდე, ეს არის, რომ ძალიან გავს Razer-ს. ეს მიკროფონი იქნება ერთ-ერთი, რომელიც თლიანი ვიდეოს განმავლობაში ფილტრი დაედება, რადგან ამ ხსნის მენ არის სრული წამება. უბრალოდ მოусმინეთ მის სიჩუმეს. ასე რომ ჩემი რჩევა არ იყიოთ ეს პრობა მაღაზიებში ან ბაზრობაზე. მიკროფონი 15 ლარად ბევრად ჯობია მიკროფონს 40 ლარად. არ შეიძლება არც მისი კაბელი, რომელიც ბევრად მაგარი ხარისხინია, არც ის, რომ ხმის გათიშვა შეგელა როცა გინდა მაგდროს, არც корпуსი, რომელიც ბევრად უფრო მყარია. უბრალოდ არა. ჩემი რჩევა დაივიწყოთ ეს მიკროფონი, ყველა ის მიკროფონი, რომელიც არის ბაზრობაზე და წახვიდეთ და იყიდოთ ნორმალური მიკროფონი. მე კი ამას ნაგავში ვაგდებ. ეხლა კი გესმით ხა მიკროფონი და რომელიც ის სულ რაღაც 105 ლარი. Fifine i6V. ხოლო მე მაქვს Fifine i6T, რომელიც განსხვავებაც არის უბრალოდ თანდაყოლებული შტატივი. მახსოვს როგორ ვიყიდე ჩემი პირველი მიკროფონი Fifine K670 ზუსტად ამ ბრენდისგან. ეხლა კი ჩემ მეგობასთან არის და ჯერ კიდევ კარგად მუშაობს. მიკროფონს ზემოდან აქვს სენსორული მიუთვისგლაკი, რომლის ინდიკატორიც ულამაზესი RGB განათება. თუ განათება არის, ანუ ხმა ისმის, თუ არა და არა. მიკროფონი არის წარმოუდგენლად მსუბუქი, მაქსიმუმ 200-300 გრამი მეტი არა. ხოლო კომპლექტში მოყვება ასეთი პატარა საყვარელი პო ფილტრი, რომელიც გიცავს ზედმეტი PB და ასეთი ასოებისგან, რომელზეც ასეთი პატარა საყვარელი გიმილია. ხოლო ქვემოთ არის ხმის სატრელებელი, რომლითაც შეგიძლია შენი ხმა აკონტროლო. ეხლა მე შემიძლია დავუწიო ხმას, რაც შეიძლება ჩუმი იყოს, ან პირიქით მოუმატო, რომ რაც შეიძლება ხომ მაღალი იყოს. თვითონ მიკროფონი დგას სპეციალურ ობობაზე, რომელიც ახჩობს ყველანაირ ვიბრაციას, რაც ძალიან მაგარია. კომპლექტში მოყვება ბრენდირებული Type-C კაბელი, რაც კიდევ ერთი პლუსია მიკროფონისთვის, რადგან თუ ეს გაფუჭდა, შეგიძლია იმ წამსვე შენაცვლო, იმიტომ რომ ყველას აქვს Type-C კაბელი, კაი რა. ხოლო შტატივი, რომელიც ჩემ მოდელს მოყვება, არის საოცარი რამ, რადგან თუ გინდა ნორმალური ხმა მიიღო, აუცილებელი რამ არის შტატივი, რადგან მიკროფონი პირთან ყოველთვის ახლოს უნდა იყოს. ამ მიკროფონზე შემიძლია ვთქვა, რომ თავისი ფასთვის არის საუკეთესო ვარიანტი და ამაზე უკეთეს ფიზიკურად ვერ იპოვი. ფუნქციები, რომელიც ამ მიკროფონს აქვს, არცეთ მიკროფონს არ აქვს ამ ფასში. ეს არის ჩემი თავარი მიკროფონი, რომელსაც ვიყენებ ვიდეო კოლებში, სტრიმზე და ასე შემდეგ. მისი ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში იქნება. აქვე ვიტყვი, რომ შეგიძლია შემოხვიდეთ ჩემ სტრიმზე, რომელიც იმართება Twitch-ზე და YouTube-ზე, სადაც სულ სიგიჟე ხალისი და თამაშები ტარდება. ლინკი აღწერაში იქნება. ეხლა კი გადავიდეთ მიკროფონზე, რომელიც ღირს 160 ლარი და აქვს 13000 მეტი გამოწვევა AliExpress-ზე. Fifine AM8 და დამიჯერე ამ ვიდეოს მე შენ მოგინდება მისი ყიდვა. დინამიური მიკროფონი 160 ლარად არის ძალიან დიდი შეეთობა. ვინც არ იცის, არსებობს მხოლოდ ორი ტიპის მიკროფონი: კონდენსატორული და დინამიური. კონდენსატორული ცდილობს გაიგოს ყველანაირ ჩურჩული, ყვირილი, დედის ჩხუბი და ასე შემდეგ. ეს არის მისი თავარი დავალება, რომ გაიგოს ყველაფერი. ხოლო დინამიური პირიქით ცდილობს, რომ მინიმალურად გაიგოს ყველაფერი, რაც მის ირგვლივ ან უკან არის. ამიტომაც მასში რაც შეიძლება ახლოს უნდა ელაპარაკო. მიკროფონის უკან მხარეს გვაქვს სენსორული ღილაკი, რომელიც შეგვიძლია ჩართოთ თან გავთიშოთ მიკროფონი. წინგი შეგვიძლია ვაკონტროლოთ კურსასმენის ხმა, რომელიც შეგვიძლია პირდაპირ მიკროფონს შეუერთო. მის ზემოთ კი მიკროფონის ხმა. ხოლო სულ მაღლა არის RGB განათების კონტროლი, სადაც 10 სხვადასხვა ფერი და რეჟიმი შეგვიძლია აირჩიო. თუ დიდხანს დააჭერ, გაითიშება. თუ კიდევ ერთხელ დააჭერ დიდხანს, ჩაირთვება. ზემოდან არის პოპფილტრი, რომელიც შეგვიძლია მოხსნა და შეცვალო. მაგრამ ყველაზე დიდი მინუსი ის აქვს, რომ ძალიან მალე იმტორება. ქვედა მხარეს არის XLR შესაძლებელი, რაც იმას ნიშნავს, რომ შეგიძლია აუდიო ბარათი იყიდო და შენი მიკროფონი უფრო მაგარი გახდება. მის ზემოთ კი ყურსასმენის შესაძლებელი და Type-C. ამ მიკროფონზე ვიტყვი იმას, რომ თუ გინდა იყიდო კარგი მიკროფონი, რომლის გაძლიერებაც მე მოგინდება, მაშინ იყიდე Fifine. 160 ლარად მას უბრალოდ ანალოგი არ აქვს. მისი ლინკი რა თქმა უნდა აღწერაში იქნება. გადავიდეთ ბრენდზე, რომლის ასრსაც ვერ ხვდები, HyperX-ი. დიდი ალბათობით ყველა სტრიმერთან ან YouTuber-თან შენ მეგობართან მაინც გინახავს მისი ბრენდი. ბრენდი, რომელიც რეკლამის ხარჯზე იყიდება და რანაირად არის მისი ფასი. ყოველთვის გახსოვდეს, რომ როცა ყიდლობ HyperX, შენ ყიდლობ მის ლოგოს და რანივც. ყველაზე დიდი ტყუილი არის მათი მიკროფონები. და მოდი ახლა გისმით რატომ. HyperX-მა უბრალოდ დაიყო და გაგუზონო მიკროფონის სტრიმერებს და YouTuber-ებს. ყველამ დაიწყო მათი მიკროფონების გამოყენება, რომელიღაცა გიორგი მე-4 კლასიდან ხედავს მისი საყვარელი YouTuber-ი ან სტრიმერი იყენებს ამ ყვირილა ციტელ მიკროფონს და მიდის და ისიც ყიდლობს. ნახევარი ქართული YouTube-ი იყენებს მას, რადგან სხვა არიციან.
ტრიანის ნაწილი იყო გახმოვანებული HyperX-ით და მინდა გითხრათ, წინაურ მიკროფონი ამ მიკროფონს ნაღდა დარჩამორჩება. ბოლო წინადადება იყო გახმოვანებული FIFINE AX-ით და დარწმუნებული ვარ, განსხვავება საერთოდ ვერ გძენ. თუ გინდა რომ უბრალოდ ლოგოში გადაიხადოთ 200 ლარი, პრობლემა არ არის. ან თუ რაც MyMarket-ზე ან Facebook Market-ზე თუ იპოვე ამ მიკროფონს 200 ლარად, მაშინ შვენიერი ფასი იქნება, მაგრამ 300 ლარი ძალიან ბევრია. ეხლა კი დაუბრუნდეთ თვითონ მიკროფონს. მიკროფონს აქვს ზემოდან სენსორული ღილაკი, რითიც შეგიძლია დაამიუთო, რომელიც ძალიან ხარტად მუშაობს. მიკროფონი ისევ არის დამაგრებული ბობაზე, რომელიც აღჭობს ყველა ვიბრაციას და ძალიან კარგად არის დამაგრებული. ქვევით არის ხმის რეგულატორი და შემიძლია ხმას დაუწიო ან აუწიო, როგორც მე მომინდება. მიკროფონის რეგულირება შეგიძლია რომ ხარეს ზევით ან ქვევით, მაგრამ ყველაზე საინტერესო მას უკან აქვს რეჟიმები. პირველი რეჟიმი არის კუადკასტი. ეხლა მე ვლაპარაკობ მიკროფონის გვერდიდან და ყველაფერი მშვენივრად ისმის. ეხლა კი მარჯვნა. როგორც ხვდებით, ეს რეჟიმი არის შექმნილი იმისთვის, რომ მიკროფონი მხოლოდ მარჯვნა და მარცხნივ უნდა იყოს ხმები, მეტი არ საქმე. ეხლა მაქვს ჩართული რეჟიმი, რომელშიც მას ყველაფერი ისმის. ამ მომენტში მე ამ მიკროფონს წრეზე ვატრიალებ და ყველაფერი ძალიან კარგად ისმის. ეხლა არის ჩართული ჩაულებრივი სალაპარაკო რეჟიმი, რასაც ჩვენ ძირითადად გამოიყენებ. ბოლო რეჟიმი არის წინ და უკან მხარე. მიკროფონზე ისმის ყველაფერი წინ და უკან. გვერდებზე არაფერი არ ისმის. ეს არის კუადკასტის 4 რეჟიმი. უკან აქვს ყურძმენის შესაძერთებელი, რაც ძალიან დიდი პლუსია, მაგრამ ძველი micro USB შესაძერთებელი, რაც ძალიან დიდი მინუსია. არ გამიგოცულოთ, მშვენიერი მიკროფონია, ძალიან კარგად არის აწყობილი, მოყვება მშვენიერი ბრენდირებული კაბელი და ულამაზესი, მაგრამ აქვს 4 რეჟიმი, რომელსაც ფაქტიურად არ გამოიყენებ და არც დაგჭირდება. მაგრამ თუ იპოვე ვარ სლარად, შეგელია ეგრევე აიღო, ან უფრო ნაკლებად, მაგრამ 300 ლარის ნაღდა დაგვრჩეს. ეხლა კი გადავიდეთ HyperX-ის ყველაზე მთავარ კონკურენტთან, Tron Max Drill 1 Pro. და ცოტა ხანში აღიგეთ, რატომ არის მისი მთავარი კონკურენტი. მანამდე მინდა თქვა მის გარეგნობაზე, რომელიც ძალიან უცნაურად გამოიყურება. ცოტათი Error 2D-ის გარეგნობას მაგონებს Warscore Room-ებიდან. როგორც ვიცი, მან მოიგორა Dot-ის დიზაინის კონკურსი 2020 წელს და მე დავსვა ერთი კითხვა. ვინ მისცა ეს პრიზი? არ წარმოვიდგენია ინტერიერი, რომელშიც ეს ძალიან ლამაზად დადგება. წინ გვაქვს ფიზიკური ღილაკი, რითაც შეგვიძლია მიკროფონი ჩავრთოთ ან გავთიშოთ. უკან კი ორი სატრელებელი. ქვედა არის ყურძმენის ხმის აწევა და წევა, რაც წინ ძალიან კარგად ჩანს ლურჯი ინდიკატორით. ხოლო ზედა თვითონ მიკროფონის ხმის ზევით აწევა და ჩაწევა, რომელიც მწვანე ფერითა აღნიშნული. ისიც შემიძლია ჩემ ხმას ან აუწიო, ან პირიქით დავუწიო. და ეს ინდიკატორები ძალიან კარგი რაღაცაა, ასე რომ ჩემგან დიდი ლაიქი. მოდი ახლა გადავინაცვლოთ ქვედა მხარეს. ქვევით გვაქვს 3.5 მმ-ის ყურძმენის შესაძერთებელი, რომ ჩვენი ხმა კარგად გვესმოდეს. მის ქვევით არის სპეციალური ხვრელი შტატების დასამაგრებლად, რაც კიდევ ერთხელ გემოვნებით, რომ ყველა მიკროფონისთვის ძალიან აუცილებელია. მის ქვევით არის Type-C შესაძერთებელი, რომელიც 90 გრადუსითაა შეხვეული. და დამეჯერეთ ოჯახში ესეთი კაბელი ძალიან გამოსადეგი რაღაცაა. ასე რომ ჩემ კოლექციაში აუცილებლად დაემატება. მის ქვევით არის ღილაკი, რითაც შეგიძლია შეცვალო ქვედა განათება და დააყენო 7 ვარიანტიდან რომელიმე, ან საერთოდ გათიშო. ეხლა კი გადავიდეთ იმაზე, თუ რატომ არის ეს მიკროფონი HyperX-ის მთავარი კონკურენტი. მასაც ზუსტად იგივე რეჟიმები აქვს. ეხლა მე ვლაპარაკობ კარდიო რეჟიმში, სადაც მიკროფონს მხოლოდ ერთი მხარე ისმის, სადაც უნდა ილაპარაკო. ეხლა მე ვლაპარაკობ რეჟიმში, სადაც მხოლოდ გვერდებიდან ისმის ყველაფერი. ეხლა ვლაპარაკობ მარცხნივ. ეხლა კი ვლაპარაკობ მარჯვნივ და შეგიძლია გაიგოთ, როგორი ხმა არის. მის წინ და უკან საერთოდ არაფერი არ ისმის. ეხლა მე მაქვს ჩართული რეჟიმი, სადაც მიკროფონს მხოლოდ წინა და უკან მხარე ისმის. ეს არის წინა მხარე, სადაც მე ამ მომენტში ვლაპარაკობ. ეს კი მე რომ ხარეს და შეგიძლია შეადარო ხმის განსხვავება არის თუ არა. ეხლა მაქვს ჩართული რეჟიმი, სადაც მიკროფონს საერთოდ ყველაფერი ისმის, რაც მის ირგვლივ ხდება. ეხლა მე ვლაპარაკობ გვერდიდან, წინიდან, უკრიდან და ხმა საერთოდ არ იცვლება. 4 რეჟიმი არის იგივე რაც HyperX-ში. თვითონ მიკროფონზე რაც შეიძლება თქვა, არის ძალიან კარგად აწყობილი. ნიადა მეტალის კონსტრუქცია და ძალიან მყარად დგას მაგიდაზე. არის საკმაოდ მძიმე. თრენი კონსტრუქცია სადღაც 800-900 გრამი იქნება. რაც საკმაოდ მძიმე მიკროფონებისთვის. ამ მიკროფონს და HyperX-ს აქვს შიგნით ჩაშენებული პოპ ფილტრი, რაც ძალიან დიდი პლუსია და ამავე დროს მინუსი. რადგან პოპ ფილტრს თუ რამე დაემართება, მთლიანად მიკროფონის დაშლა მოგიწევს, რომ შეცვალო. ქვევით აქ რეზინის ზედაპირი, რომ მაგიდაზე არის რეალოს. ბოლოს შევიტყვი იგივე რაღაცასაც HyperX-ზე. არ ვიცი ეს მიკროფონი ღირს თუ არა თავისი ფასი. არის ძალიან უცნაური გარეგნობის შავი კონსტრუქცია, რომელიც არავის ინტერიერში არ ჩაჯდება. არის საკმაოდ მძიმე და მე აქვს ძალიან დიდი ადგილი. ხმა კი თქვენ თვითონ გესმით. ეხლა კი ჩავატაროთ ტესტი. ეს დიგივე გავარაკს წავიკითხავს რა სხვა მიკროფონით და ბოლოს შეკითხვით რომელი რომელია. ერთ ქალს ქმარი მოუკვდა. ეს ქალი ქრივი იყო. ქრივს ერთი ქათამი ჰყავდა. ქათამი ყოველდღე თითო კვერცხს ხსდებდა. ქრივმა იფიქრა, მოდი ამ ქათამს ბერქერს ვაჭმევ და კვერცხისდებას მოუმატებს. ქრივი ქალი ასეც მოიქცა, მაგრამ ქათამი ძალიან გასუქდა და ერთ კვერცხს კი ვეღარდებდა. ადამიანი ხარბი არ უნდა იყოს, როდესაც ბერს მოინდომებ, შეიძლება ის მციედიც დაკარგო, რაც გაქვს. ერთ ქალს ქმარი მოუკვდა. ეს ქალი ქრივი იყო. ქრივს ერთი ქათამი ჰყავდა. ქათამი ყოველდღე თითო კვერცხს ხსდებდა. ქრივმა იფიქრა, მოდი ამ ქათამს ბერქერს ვაჭმევ და კვერცხისდებას მოუმატებს. ქრივი ქალი ასეც მოიქცა, მაგრამ ქათამი ძალიან გასუქდა და ერთ კვერცხს კი ვეღარდებდა. ადამიანი ხარბი არ უნდა იყოს, როდესაც ბევრს მოინდომებ, შეიძლება ის მციედიც დაკარგო, რაც გაქვს. ერთ ქალს ქმარი მოუკვდა. ეს ქალი ქრივი იყო. ქრივს ერთი ქათამი ჰყავდა. ქათამი ყოველდღე თითო კვერცხს ხსდებდა. ქრივმა იფიქრა, მოდი ამ ქათამს ბერქერს ვაჭმევ და კვერცხისდებას მოუმატებს. ქრივი ქალი ასეც მოიქცა, მაგრამ ქათამი ძალიან გასუქდა და ერთ კვერცხს კი ვეღარდებდა. ადამიანი ხარბი არ უნდა იყოს, როდესაც ბევრს მოინდომებ, შეიძლება ის ციადიც დაკარგო, რაც გაქვს. ერთ ქალს ქმარი მოუკვდა. ეს ქალი ქრივი იყო. ქრივს ერთი ქათამი ჰყავდა.
კატამი ყოველდღე თითო კვერცხს ხსდებდა. ქვრივმა იფიქრა, მოდი ამ კატამს ბევრ ქერს ვაჭმევ და კვერცხის დებას მოუმატებს. ქვრივი ქალი ასეც მოიქცა, მაგრამ კატამი ძალიან გასუქდა და ერთ კვერცხს კი ვეღარდებდა. ადამიანი ხარბი არ უნდა იყოს, როდესაც ბევრს მოინდომებ, შეიძლება ის მცირე დიდს დაკარგო, რაც გაქვს. ერთ ქალს ქმარი მოუკვდა, ეს ქალი ქვრივი იყო. ქვრივს ერთი კატამი ჰყავდა, კატამი ყოველდღე თითო კვერცხს ხსდებდა. ქვრივმა იფიქრა, მოდი ამ კატამს ბევრ ქერს ვაჭმევ და კვერცხის დებას მოუმატებს. მაგრამ კატამი ძალიან გასუქდა და ერთ კვერცხს კი ვეღარდებდა. ადამიანი ხარბი არ უნდა იყოს, როდესაც ბევრს მოინდომებ, შეიძლება ის მცირე დიდს დაკარგო, რაც გაქვს. ერთ ქალს ქმარი მოუკვდა, ეს ქალი ქვრივი იყო. ქვრივს ერთი კატამი ჰყავდა, კატამი ყოველდღე თითო კვერცხს ხსდებდა. ქვრივმა იფიქრა, მოდი ამ კატამს ბევრ ქერს ვაჭმევ და კვერცხის დებას მოუმატებს. ქვრივი ქალი ასეც მოიქცა, მაგრამ კატამი ძალიან გასუქდა და ერთ კვერცხს კი ვეღარდებდა. ადამიანი ხარბი არ უნდა იყოს, როდესაც ბევრს მოინდომებ, შეიძლება ის მცირე დიდს დაკარგო, რაც გაქვს. ეს არის მიკროფონების სია. აუცილებლად დაწერე კომენტარებში გამოიცენით თუ არა რომელიმე. ვიდეოს ბოლოს კი ვიტყვირო, იქიდან მხოლოდ კარგი დევაისები. მე ვარ გოგა. დაილაიქე ეს ვიდეო, გამოიწერე არხი და დაელოდე შემდეგ ვიდეოს. ნახვამდის.